პრეზიდენტსა და ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრამდე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციასაც შეხვდა. ოპოზიცია ჰილარი კლინტონის აქტიურობით და დაინტერესებით რმაყოფილია მათ სახელმწიფო მდივანთან თანაბარი საარჩევნო გარემოს აუცილებლობასა და ნატოს პერსპექტივებზე ისაუბრეს. ოდნავ მოგვიანებით სახელმწიფო მდივნის ვიზიტს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე აფასებს. ბარხაძის განცხადებით, ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს მხარდაჭერას. კლინტონის ვიზიტი ცხადყოფს შეერთებული შტატების პოზიციას ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. კიდევ ერთხელ მოვისმინეთ, რომ ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და უარყოფს რუსულ ოკუპაციას. კიდევ ერთხელ მოვისმინეთ, რომ ამერიკა მზად არის დაეხმაროს საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაში, მზად არის განავითაროს ხალხს შორის და ადამიანებს შორის კონტაქტი. კიდევ ერთხელ მოვისმინეთ მაღალი შეფასება ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით და გამოიკვეთა ის მიმართულებები, სადაც ჩვენ ერთობლივად გავაგრძელებთ მუშაობას ქართული დემოკრატიის უფრო მეტი კონსოლიდაციისთვის და ვფიქრობ, ყველაფერი ეს არის იმის წინაპირობა, რომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდეს, განვითარდეს და რაც თავარია, გადავიდეს უკვე სრულიად კონკრეტულ განზომილებაში.